გამარჯობა პატივცემულო, გახლავართ. ანუ ქალბატონო ეკა, რადგან არავინ არ იღებს ხმას, მე მომზადებული ვარ დღეს. დიახ. ანუ მეილი, რა თქმა უნდა, შევამოწმე. და იმედია სხვებსაც შემოწმებული აქვთ. დიახ, მე შემიძლია უკაცრავად ინტერნეტმა გამიჭედა, ანუ ლიბერალების 570 სახე არსებობს. მათგან ყველაზე გავრცელებული არის 2 უსაფშობლო აგენტები და მეორე მილიარდელების ქონებაზე დახარბებული ღარიბები. არაფრის. ნინი იწევდა ხელს ქალბატონო ეკა. დიახ, ჩატში უწერია, მეილი არ გამიხსნია და თუ შეგიძლიათ რომ აქ ჩააგდოთო. ანუ მეილი უნდა შევამოწმოთ ყოველ დღე ისედაც, ძალიან მნიშვნელოვანია და ახლა ესე ვერავინ ვერ მოწდება და ვერავინ ვერ შეწუხდება რომ აქ ჩააგდოს ლინკი. დიახ, მე შემიძლია უპასუხო. ანუ ისევ არავინ არ იღებს ხმას როგორც ხედავ. დიახ, ქალბატონო ეკა, ანუ მე ავიწიე ხელი. ქალები ზოგადად ყოველთვის პრივილეგირებულები და პატივცემულები იყვნენ საზოგადოებაში. განსაკუთრებით ბოლო დროს, ანუ რაღაც მომენტში ზედმეტად ჩემის აზრით, ანუ ჩემ მოგზაურებული აზრით, ესეთი ემანსიპაცია უკვე აღარ არის კარგი, იმიტომ რომ ზედმეტად თამამდებიან ხოლმე ადამიანები და დღესდღეობით ქალები არიან ძალიან ანუ თავისუფლები და ძალიან პატივცემულები და ანუ არანაირი ჩაგვრა და ის არ არსებობს. რომელმა თქვა ქალები დღესაც იჩაგრებიანო? ანუ კაი. ანუ ზოგადად ისე ესეთი რაღაცები რომ არ მოგივიდეთ ხოლმე, ესეთი რაღაცები რომ აღარ განმეორდეს, გირჩევთ რომ როგორც კი ლექცია მორჩება, ანუ მაშინვე ნოუთები გააკეთოთ და მაშინვე დაიწყოთ მეცადინეობა. ანუ ახლა არ არის აუცილებელი რომ ყველაფერი მეცადინოთ, ანუ მე კი ლექციის მერე მეცადინებ, ხოლმე ყველაფერს და ეგრევე ვასწრებ, მაგრამ ანუ პატარა თასკები უნდა გააკეთოთ, როგორც კი სემინარი მორჩება. ანუ ნახე, აიღებ პასტას, ანუ ფურცელს იღებ, ფურცელი ხო იცი? ფურცელს იღებ და ანუ პასტით წერ ფურცელზე რა. ანუ bullet point-ებს ესე წრეებს, ანუ წრე ხო იცი რა, თუ გინდა გასწავლი, ანუ ცალკე breakout rooms გაგვიკეთებს ქალბატონი ეკა და breakout room-ში შემიძლია რომ აგიხსნა, ანუ გაჩვენებ როგორ ვაკეთებ. ანუ ფურცელზე წერ პასტით. ანუ პასტები ყველგან იყიდება, შეგვიძლია იყიდო. ანუ მე ზოგადად 10 წუთზე მეტი ამჭირდება იმისთვის, რომ რაღაც დავიმახსოვრო. რაღაც ნოუთი. ანუ 2 საათი რა ამბავია, ანუ აშკარად რაღაც დროის განაწილების პრობლემა არის. ანუ რა ჩემი საქმეა, მაგრამ ანუ მე რამდენი შემთხვევა არის, რომ სემინარზე ესეთი მომზადებლები ხართ. ანუ შეიძლება მართლა არ არის ჩემი საქმე, მაგრამ ანუ გამოცდაზე რა უნდა გქონდეს?